ფეს ვისაუბრებ საკითხზე, რომელზეც ალბათ ყველაზე ხშირად მომართავენ, შემარჩევინენ საჩუქარად სასმელი. შესაბამისად, დღევანდელი ეპიზოდის თემა იქნება, როგორ შევარჩიოთ საჩუქრად ვისკი ან ნებისმიერ სხვა ტიპის მაღალალკოჰოლური სასმელი. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. დისტილერიას არის YouTube არხი, სადაც მე მოვხილავ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს, გასროლ ფაქტ ისტორიას და ასე შემდეგ. გარდა YouTube არხისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი ყველა ბუნს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. თუ ჯერ არ გამოგწერეთ დისტილერიის YouTube არხი, ვაშინ გთხოვთ, რომ ეხლა დააჭიროთ გამოწერის ხელახს და ასევე ხელად ისვრით არსებული სარის ნიშანიც მონიშნეთ, იმისთვის როგორ შემდეგში დროულად მიიღოთ ხოლმე შეთხოვნები ახალი ვიდეოების შესახებ. თანამ ჩვენების გაცემას დავიწყებ, მანამდე აუცილებლად უნდა თქვა, რომ შესაძლოა დღეს სხვა შევეხო რამდენიმე სტერეოტიპულ შეხედულებას, მათ შორის მოცვა ან სხვის შეხედულებებს შევეხო, შესაბამისად წინასწარ გთხოვთ, რომ მოგეტევოთ ამის გამო, მაგრამ უბრალოდ ისეთ რამეზე ვსაუბრობთ, რაც არის სხვა საჩუქრის შერჩევა, კონკრეტულად ის სასმელის შერჩევა საჩუქრად, როდესაც ადამიანები ასე თუ ისე მაინც ხელმძღვანელობენ სტერეოტიპული შეხედულებებით, ამიტომ შესაძლოა მეც გამოვიყენო მსგავსი შეხედულები. თავიდან რამდენიმე ზოგადი რჩევა მექნება და შემდეგ უკვე რამდენიმე კონკრეტულ რჩევასაც მოგცემთ, რომელიც იმედი მაქვსო გამოგადგება შემდეგში უკვე, როდესაც გადაწყვეტთ საჩუქრად შეარჩიოთ სასმელი. გადაწყვეტეთ, რომ აუცილებლად უნდა აჩუქოთ სასმელი, ვინცა უნდა იყოს ეს ადრესატი, იქნება თქვენი ნაცნობი თუ უცნობი პიროვნება. პირველ რიგში დასვით კითხვა, თუ რატომ გადაწყვეტეთ, რომ სასმელი აჩუქოთ. თუ ეს უბრალოდ იმიტომ გადაწყვეტეთ, რომ ადრესატი არის კაცი ან მაღლობითი სქესის პიროვნება, მაშინ ეს ისეთ ერთ-ერთი პირველი სტერეოტიპული შეხედულება, რითაც ხელმძღვანელობენ ხოლმე ხშირად ადამიანები, ის არის, რომ თუ ადრესატი კაცი არის, ავტომატურად ატომაც გადაწყვეტენ ხოლმე, რომ სასმელი შეუძლია დაჩუქოს. ამ დროს თავისუფლად შეიძლება, რომ ამ პიროვნებას საერთოდ არ უყვარდეს სასმელი და შესაბამისად საჩუქარიც არ გამოვა ზუსტად შერჩეული. აი, გადავდივართ უკვე მეორე რჩევაზე. ეცადეთ, რომ საჩუქარი შეარჩიოთ ყოველთვის ინდივიდუალურად, ანუ იმ ადამიანის მიხედვით, ანუ იმ ადრესატის მიხედვით, თუ ვისაც ჩუქნით საჩუქრად სასმელს, ანუ მის ხასიათიდან გამომდინარე. ეცადეთ, რომ შეარჩიოთ ეს საჩუქარი, ან რაღაცა მისი პიროვნებიდან გამომდინარე, მოუძებნეთ რაღაც შტრიხები, რასაც დააკავშიროთ კონკრეტულ სასმელს და სწორედ ესე მიართვეთ ამ საჩუქარს. ეს საჩუქარი უკვე გამოვა, რომ ინდივიდუალურად მისთვის არის შერჩეული. მაგრამ ხშირად ხვდებით ხოლმე ისეთ შემთხვევებში, როდესაც გვიწევს საჩუქრის ჩუქება ისეთი ადამიანისთვის, რომელსაც არ ვიცნობ და არ შეგვიძლია მას კონკრეტული მისი ხასიათიდან გამომდინარე შეურჩიოთ კონკრეტული სასმელი და ამ დროს როგორ უნდა მოგვიქცეთ, არ ვიცით ხოლმე. ასეთ შემთხვევაში გირჩევთ, რომ იხელმძღვანოთ თქვენი გემოვნებით, ანუ ის საჩუქრად, რაც თქვენ პირადად მოგწონდა, თქვენ პირადად გიყვართ, იმიტომ რომ ამაში უკვე ჩანს, რომ რაღაც ღირებული ჩადეთ და ნაფიქერი გაქვთ, ანუ ის გავზე არეთ, რაც თქვენ გიყვართ და ეს არის გულით საჩუქარი. ასეთ საჩუქარს როგორც ესე ყველა გაიგებს და ყველა მიიღებს. აქ უკვე გადავდივართ შემდეგ გავრცელებულ სტერეოტიპზე და შეხედულებაზე, რომელიც ეს ვთქვათ, ფართოდ არის გავრცელებული, ეს არის შემდეგი მიდგომა, მაინც ვერ გაიგებს. ამაში ალბათ ყველა არის შემჩნეული, მათ შორის მეც გამეკეთებია მსგავსი რამ და რაც უფრო მალე დავივიწყოთ მსგავს მიდგომას, უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ესეთი მიდგომა გულისხმობს ისეთი საჩუქრის შერჩევას, რომელზეც ვამბობთ, რომ ეს ადრესატი მაინც ვერ გაიგებს ამის ღირებულებას და შეგვიძლია ნებისმიერი ტიპის, რაღაც უბრალო ნივთი ან უბრალო სასმელი, ამ შემთხვევაში კონკრეტულად სასმელზე ვსაუბრობთ, კონკრეტული სასმელი ვაჩუქოთ. ეს მიდგომა არ არის ასეთ სწორი და პირველში თქვენ გაზარალებთ როგორც პიროვნებას, ვინც ამ საჩუქარს გასცემს და იმიტომ ყოველთვის ფიქრეთ იმაზე, რომ არსებობს რაღაც სფეროები, რაც თქვენ პირადად არ გესმით და ვიღაც შეიძლება სწორედ ამ ასეთი მიდგომით შეუძლია ხელმძღვანელოს ვინმეს და გაჩუქოთ საჩუქარი, რომელსაც თქვენ მაინც ვერ გაიგებთ. ამიტომ ჯობია, რომ ყოველთვის შეურჩიოთ საჩუქარი მაინც გულიდან და იფიქროთ ან თქვენი გემოვნებით, ან კონკრეტულად პიროვნებას მოარგეთ ეს საჩუქარი. პრინციპში ეს არის ზოგადი რჩევები, რომელიც შეგვიძლია როგორც სასმელზე, ისე ნებისმიერ სხვა ტიპის საჩუქარზე გავავრცელოთ და იმედი მაქვს, რომ გამოგადგებათ ეს რჩევები. ეხლა კი გადავდეთ კონკრეტულ მაგალითებზე, კონკრეტულ სასმელებზე და კონკრეტულ მიდგომებზე, თუ როგორ შეიძლება საჩუქრად შევარჩიოთ ეს ათოის სასმელი. პირველი ესეთი უნივერსალური მაგალითი საჩუქრისა, ვისკისა, რომელიც შეგვიძლია ვაჩუქოთ თამამად, ეს არის ვისკი, რომელიც შეგვიძლია მივიტანოთ თავისუფლად როგორც მეგობრებთან, ისე უცხო ადამიანებთან, რომლებიც თუნდაც იმდროს სადმე არიან შეკრებილნი და იცით, რომ ეს სასმელი მიიღავთ და გაიხსნება, არ გაიხსნება, არა ამას მნიშვნელობა. ესეთი სასმელი არის მანკი შოლდერი, რომელიც ამდროულად უნივერსალური სასმელია და პრინციპში ადამიანი არ შეხვედრი, რომელიც იტყვის, რომ ცუდი სასმელია მანკი შოლდერზე, შესაბამისად თავისუფლად შეგიძლიათ ეს სასმელი მიიტანოთ საჩუქრად. ან შეგიძლიათ იგივე Black Label-ით იხელმძღვანოთ, რონი უოლკერის Black Label-ი, რომელიც ასევე უნივერსალური არის და ძალიან ისეთი კარგი ვისკი არის, რომელიც თავისუფლად შეგიძლიათ მიიტანოთ, ყველას მოეწონება და ყველა კმაყოფილი დარჩება ამ საჩუქრით. მაგრამ თუ გინდათ, რომ ორმაგი ეფექტი მოახდინოთ, გირჩევთ, რომ ჯონ უოლკერის Double Black-იც აიღოთ, რომელიც ასევე ძალიან კარგი საჩუქარია. კიდევ ერთი ესეთი უნივერსალური მაგალითი სასმელიცა, რომელიც თავისუფლად შეგიძლიათ აჩუქოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ისეთ ადამიანებს, რომელთაც უფრო მეტად ლიქიორები მოწონთ, ან უფრო მეტად ცოტათი დატკბილებული სასმელები მოწონთ და ეს აუცილებლად არნიშნავს, აუცილებლად ქალი შეიძლება იყოს ესეთი ადამიანი, თუმცა მხოლოდ ქალებს არ უყვართ ლიქიორები, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მაინც სწორედ ამ მიდგომით ხელმძღვანელობენ ხოლმე, როდესაც ქალისთვის არჩევენ საჩუქარს,
Tugnevat, როგორც ქალისთვის ისე შეარჩე, თუნდაც ზოგადად ესე შეხედე ამ სასმელს. ეს არის უნივერსალური სასმელი, თვლი რომ აი საჩუქარმა რაც კი შეიძლება გააკეთოს, ამას ყველაფერს გააკეთებს ეს სასმელი, თუ მას მიერ ერთ საჩუქრო. ლიქიორი, რომელზეც ეხა ვსაუბრობ, არის 40% ალკოჰოლის შემცველობით, თავისუფლად შეიძლება დაჩუქოთ როგორც ქალს, ისე კაცს, რომელსაც მოწონს თან ტკბილი და თან ძლიერი სასმელი ერთდროულად. არის ფრანგული ლიქიორი Grand Marnier, რომელიც ამზადდება კონიაკისაგან და პორტოხლისაგან, ანუ კონიაკის ბაზაზე დამზადებული პორტოხლის ლიქიორი არის, რომელიც ძალიან კარგი კომბინაცია არის პორტოხლისა და კონიაკის და ნამდვილად ამართლებს ყოველთვის. შეგიძლიათ ყოველთვის თავისუფლად შეარჩიოთ ეს სასმელი საჩუქრად იმ ადამიანებისთვის, რომელთაც იცით, რომ მოწონთ ლიქიორები. შეიძლება მომართავენ ხოლმე კითხვით, რომ აი უპროცესის უნდა საჩუქარი და რა ვაჩუქო. ანუ თავიანთ ხელმძღვანელს უნდათ რომ ვაჩუქონ რაღაც სასმელი საჩუქრად. ჩემო შევეხნება რომ ხოლმე იმიტომ რომ უფროსია როგორ ვაჩუქებთ სასმელს, მაგრამ თუ თქვენთვის ღირებული პიროვნება არის და გინდათ რომ ასე ანახოთ თქვენ პატივისცემა, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება თქვენი ხელმძღვანელი სამსახურში იქნება საქმიანი პარტნიორი თუ სხვა ვინმე, გინდათ რომ აჩვენოთ თქვენი პატივისცემა და ამას სასმელში გინდათ რომ გამოხატოთ. ესეთი უნივერსალური სასმელი შეიძლება ჩაითვალოს მაგალითად ფრანგული კონიაკი Hennessy XO, რომელიც ნამდვილად კარგი კონიაკი არის და შეიძლება თავისუფლად აჩუქოთ. რა თქმა უნდა, საკმაოდ ესეთი ძვირიანი სიამოვნება არის, მაგრამ იმ სათქმელს რაც გინდათ რომ თქვათ, თავისუფლად გამოხატავს, ან შეიძლება აჩუქოთ ქართული ბრენდის XO, რომელიც ასევე კარგი საჩუქარი იქნება და გამოხატავს თქვენ სათქმელს. მაგრამ ვისკიში რომ დავრჩეთ და ვთქვათ ვისკიდან რომ შევარჩიოთ საჩუქარი, ამ შემთხვევაში ესეთი ტიპი საჩუქარი, რომელიც არც ძალიან ძვირი არ დაგჯდებათ და 200 ლარის ფარგლებში არ დღევანდელი ფასებით, ყოველ შემთხვევაში ეს არის ლაგავულინი 16 წლიანი დაძველებით, რომელიც ნამდვილად გამორჩეული ვისკი არის, მაღალი კლასის ვისკი არის და თან არის საკმაოდ სოლიდური და უბრალო გარეგნობის ბოთლი, რომელიც ვთქვათ თავის სათქმელს პირდაპირ ამბობს. სასმელიც ნამდვილად კარგი არის და შეიძლება თავისუფლად აჩუქოთ ეს სასმელი, იმიტომ რომ ეს სასმელი ყველანაირად გამოხატავს თქვენს მიდგომას და თქვენს პატივისცემასაც ამ ადამიანის მიმართ, ვისაც ამ ტიპის სასმელს ჩუქრით. ერთი კიდე ისეთ გავრცელებული კითხვა არის, არის შეფარებულ სამეულს მეუღლეს ან მეს უნდა თქვენ აჩუქოს სასმელი, ნუ ამ შემთხვევაში იხელწვანილეთ მოგოლთ იმ პირველი ზოგადი რჩევებით და შეურჩეთ, იმიტომ რომ ამ პიროვნების როგორც წესი იცნობთ თქვენ კარგად და შესაძლოა შეურჩეთ მისი ხასიათიდან გამომდინარე საჩუქრები, იმიტომ რომ აქ ასეთ რჩევების მიცემა საკმაოდ სუბიექტური არის და შეიძლება გიჩვენოთ ხოლმე ხოლმე ჩემი გემოვნებიდან, რაც როგორც წესი ვთქვათ ერთნაირი არ არის ხოლმე გემოვნებები და ერთმანეთს არ ემთხვევა ხოლმე, ამიტომ იხმძღვანეთ კონკრეტულად ადამიანიდან გამომდინარე. თუ რამე კონკრეტული კითხვები გქონდათ, დაწერეთ კომენტარებში კონკრეტული ხასიათებით ჩამომთვალეთ და შეიძლება გირჩიოთ სხვადასხვა ტიპის სასმელები და იმედია დაგეხმარებათ, ან საერთოდ დაწერეთ კომენტარებში თქვენ როგორ არჩევთ ხოლმე საჩუქრად სასმელს, საჩუქრად რა მიდგომები და რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობთ ხოლმე, საინტერესო არის თქვენი მიდგომებიც. ბოლო მაგალითთან გამომდინარე, როდესაც გინდათ რაღაც პატივისცემა გამოხატოთ თქვენი ზემდგომისადმი, ანუ რაღაც საქმიანი პარტნიორისადმი, ასეთ დროს შეიძლება არის ხოლმე ეს გავრცელებული მიდგომა, რომ ეს თქო ძვირიან და პოპულარულ სასმელს ჩუქნიან ხოლმე, მაგალითად როგორც არის ჯონი ვოკერის Blue Label, ან თუნდაც რამელიმე მაკალანი. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ორივე ძალიან კარგი საჩუქარი არის და პრინციპში ჩანს, რომ საკმაოდ ბევრი გადაიხადეთ ამ საჩუქარში და თქვენი პატივისცემაც ჩანს ამ სასმელში, მაგრამ არ ჩანს ფიქრი, ასე ვთქვათ, რომ ბევრი იფიქრეთ ამ სასმელის შერჩევაზე. თუ რა თქმა უნდა, კონკრეტულად ეს სასმელები არ უყვარს ადრესატს, მაგრამ თუ არ იცით, რომ ეს სასმელები უყვარს და ზოგადად ესენი შეარჩიეთ, მაშინ საკმაოდ ბანალური არის შეიძლება ესე ითქვას ეს საჩუქრები, ამიტომ გირჩეთ, რომ ცოტა მეტი ვიფიქროთ და დაუფიქრეთ ხოლმე, რას შეურჩევთ საჩუქრად, თუნდაც ხელმძღვანელით. რამე იგივე საფასო კატეგორიაში რამე უცხო შეურჩიეთ, რომელიც შეიძლება იგივე არომატული თვისებებით იყოს გამორჩეული, მაგრამ უფრო უცხო არის ესეთი საჩუქარი, შეიძლება თავისუფლად შეურჩიოთ ხოლმე. დარწმუნებული ვარ, რომ ეს საჩუქარი უფრო მოეწონება ადრესატს, ვიდრე ესე ვთქვათ დაუფიქრებლად ნაყიდი, ძვირიანი და ყველაზე პოპულარული სასმელი. კიდევ ერთი უნივერსალური რჩევა მინდა მოგცეთ, რომელიც ეს კონკრეტულ ადამიანს და კონკრეტულ პიროვნებას და ხასიათებზე არ არის მორგებული, ანუ გინდათ რომ რაღაც აჩქოთ, არც ძალიან ბევრი ნახარჯო გინდათ და დავშლ 100 ლარის ფარგლებში ხართ ბიუჯეტით შეწყვეტული და თან გინდათ რომ რაღაც გამორჩეული იყოს, ხო, ეს თქვენი საჩუქარი. ამ შემთხვევაში გირჩევთ რომ მაგალითისთვის აჩქოთ ამერიკული ვისკი Bullet Rye 95%-იანი, ანუ ჭავის ვისკი, რომელიც ახლა ამ ცოტას მისხია ჩიკაში. ეს არის ნამდვილად გამორჩეული განსხვავებული ვისკი, თან არის თქო მისაღებ ფასად და პლუს თქო არის არა ძალიან პოპულარული ვისკი, რომელიც ჯერჯერობით საქართველოს ყოველ შემთხვევაში არ არის ძალიან პოპულარული და ამიტომ განსხვავებული არომატები არის, განსხვავებული გემოები არის და თან ამ დროს საკმაოდ სოლიდური ვისკი არის, თავისუფლად შეიძლება ესეთი ტიპის საჩუქარი აჩუქოთ ადამიანს და ამით თქვენ გამორჩეულობასაც გაუსვამთ ხალხს და კონკრეტული პიროვნებისადმი თქვენ დამოკიდებულებასაც გაუსვამთ ხალხს. დღესათვის სულ ეს იყო, იმედია ეს რჩევები რამეში გამოგადგებათ, თუ არ გამოგადგებათ და რომელიმე შეხედულებაში არ მეტახვევით, დაწერეთ კომენტარებში. საინტერესოა თქვენ როგორ არჩევთ ხოლმე სასმელებს საჩუქრად, რითი ხელმძღვანელობთ ხოლმე,
თქვენთვის თუ მოუმართავთ მსგავსი კითხვებით და რა არჩევის აზრით ხოლმე კიდე რაიმე ხوار გამორჩა რომელიმე მიდგომა დავშოთ რა გაინტერესებდათ რა სასმელი რომ დავშოთ რომელიმე სასმელს რომ შემრჩევიდა ხوار ჩაანაცვლებით საინტერესოა თქვენი მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით დღესაც ეს იყო თუ ჯერ არ გამოგწერეთ ის ლეის თუახი მაშინ თხოვთ რომ დააჯოთ გამოწერეთ სისტემულად და ასევე ხელახის გვერდით არსებული ზავის ნიშანიც მონიშნეთ იმის რომ შემდეგში უკვე დროულად მიყოთ ხოლმე შეთქმულები ახალი ვიდეოების შესახებ ასევე გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაზე.